ახალი მედია ხელოვნების გამოფენა ფოსტილისა დრიმს ხორციელდება პლატფორმა მდგომარეობებს შორის და ის აერთიანებს 23 ადგილობრივ და საერთაშორისო არტის. მონაწილეების უმეტესობა შერჩეულია ღია კონკურსის გზით, რომელიც პლატფორმამ ჯერ კიდევ ზაფხულში გამოაცხადა და შემდეგ მოხდა შერჩეულ არტისტებთან მუშაობა. ფოსტილისა დრიმს აერთიანებს სხვადასხვა ახალ მედია ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ პროექტებს, მაგალითად ინტერაქციული ვირტუალური ხელოვნება, ხელოვნური ინტელექტი, პროგრამირება, ალგორითმი და ასე შემდეგ. ის თავს უყრის სხვადასხვა მედიუმს, სხვადასხვა მიმართულებას, მის შექმნას გარკვეული გამოცდილება, რეფლექსია დღევანდელ ციფრულ გარემოზე, მის სოციალურ კონტექსტზე და იმაზე, თუ ეს ყველაფერი როგორ გარდაქმნის ადამიანის აღქმისა და გამოხატვის პერსპექტივებს. პროექტი Postinka Dreams აერთიანებს სამ გამოფენას ხელოვნებისა და ინოვაციების ჰაბში, გალერეა საძიაროს სივრცეში და Window Project-ში. ასევე პროექტის ფარგლებში დაგეგმილია კინოჩვენება კინოსახლში და ხელოვანებთან შეხვედრა პრეზენტაცია.